ტელეფონი 2 113 113. ფინანსთამინისტრს ბანკებთან პრეტენზიები აქვს. რა სითხოს მამუკა ბახტაძე კომერციული ორგანიზაციებისგან, რაზე ისაუბრეს მხარეებმა დღეს დახურულ შეხვედრაზე? მიიღეს თუ არა ბანკების დირექტორებმა მინისტრის შენიშვნები და ჩაერევა თუ არა სახელმწიფო კერძო უწყებების საქმიანობაში? პოლიტიკურ ბრალდებებში გადაზრდილი ფემიციდი, რატომ შეიწყალა პრეზიდენტმა პირი, რომელიც წარსულში ცოლზე ძალადობდა, ახლა კი 25 წლის ქალი მისი შვილების თვალწინ მოკლა? რა ინფორმაცია მიაწოდა ეგრეთ წოდებულმა უდომ შეწყალების კომისიას? რა დეტალები გაითვალისწინა გიორგი მარგველაშვილმა შეწყალებაზე ხელმოწერისას? და რა ბრალდებებს უყენებენ ქვეყნის პირველ პირს ოპოზიცია და მართველი გუნდი? დღეს მთავარ თემებზე შეფასებები გადაცემაში ბარიერი. საღამო მშვიდობის მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ბარიერი. მე მისი წამყვანი მაია მამულაშვილი ვარ. ფინანსთა მინისტრმა ბანკები გააკრიტიკა, დღეს მათ შეხვდა, თუმცა შეხვედრა იყო დახურული და ისაუბრა სწორედ იმ მიმართულებებზე, რაზეც ის ცოტა ხნის წინ აქცენტს აკეთებდა და რის გამოც მას კომერციულ ბანკებთან ჰქონდა პრეტენზიები. დღევანდელ დახურულ შეხვედრას ბანკების ასოციაციის წარმომადგენლები, ასევე ბანკების ხელმძღვანელი პირები დაესწრნენ, თუმცა შეხვედრის დასრულების შემდეგ ისინი თავს იკავებდნენ მაქსიმალურად კომენტარების გაკეთებისგან და ძალიან ზოგადად განცხადებებით შემოიფარგლებოდნენ. რა არის ის მთავარი საკითხი, რასაც უწუნებს მამუკა ბახტაძე ბანკებს და რა პასუხი აქვს ამ ყველაფერზე საფინანსო ინსტიტუტებს? ეს იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის მთავარი თემა, ხოლო გადაცემის მეორე ბლოკში ვისაუბრებთ ფემიციდზე, ქალების მკვლელობაზე, რომელიც რაღაცნაირად პოლიტიკურ ბრალდებებში გადაიზარდა. ყოველ შემთხვევაში ოპოზიციის ნაწილიც და ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლებიც ერთხმად პასუხისმგებლობას აკისრებენ პრეზიდენტ მარგველაშვილს ვეფხია ბაქრაძის შეწყალების გამო, რომელმაც 25 წლის ქალი მოკლა და სწორედ აი ამის გამო დღეს მთელი დღის განმავლობაში კრიტიკა ისმოდა გიორგი მარგველაშვილის მისამართით. მან ბრიფინგიც გამართა და ამაზე განმარტებები გააკეთა. აი ამ თემებზე უკვე გადაცემის მეორე ბლოკში ვისაუბრებთ. მანამდე წარმოგიდგენთ ბარიერის სტუმრებს: ვახტანგ მეგრელიშვილი პარტია გირჩიდან, ნოთარ სირაძე ის ერთიან ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს და ანდრია გვიდიანი აფას ანალიტიკოსი. საღამო მშვიდობი, მოგესალმები და მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ხართ. ანდრია, თქვენგან მინდა დავიწყო. გვისაუბრია ჩვენ ანდრეც კომერციულ ბანკებთან დაკავშირებით და ეს არ არის პირველი და ერთადერთი შემთხვევა, როცა რაღაც გარკვეული შენიშვნები შეიძლება ჰქონდეს მთავრობას ბანკებთან. მე მაინტერესებს პირველ რიგში იქ მაღალ საპროცენტო განაკვეთებზე იყოს საუბარი, ამაზე ცალკე კითხავთ კიდევ. მე მინდა უბრალოდ ჯერ მამუკა ბახტაძის ფინანსთა მინისტრის არ ვიცი პრეტენზიაზე თუ კრიტიკაზე თუ უბრალოდ განცხადებაზე როგორც გაიგეთ თქვენ ამაზე კითხოთ, რას დაარქმევდით ამას, რა უნდოდა, რა უთხრა ამ განცხადებით მან კომერციულ ბანკებს? კი ბატონო, პირველ რიგში მამუკა ბახტაძის კრიტიკა მიმართული იყო იქითკენ, რომ კომერციული ბანკები არაფინანსებენ ისე აქტიურად ეკონომიკის სექტორებს, როგორც დაუშვათ არის სამომხმარებლო კრედიტები, როგორც არის დაუშვათ იპოთეკური კრედიტები და ასე შემდეგ. ეს კრიტიკა სიმართლე გითხრათ პირველი არ არის, პირველად არ გაგვიგია. ამ თემებზე არის ძალიან ბევრი წლების განმავლობაში საუბარი, თუმცა ასე აქტიურად მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან ასე ვთქვათ გალაშქრება ამ თემებზე ბანკების წინააღმდეგ მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს. ამაზე მიუთითებდა საერთაშორისო სავალუტო ფონდი, სადაც რეკომენდაციებში პირდაპირ იყო ჩანაწერი, სადაც საერთაშორისო სავალუტო ფონდი ასე ვთქვათ რეკომენდაციის სახით აძლევდა ეროვნულ ბანკს, რომ გაეზარდა კომერციული ბანკებისთვის ვალდებულება, რომ ასე ვთქვათ დაეკრედიტებინა ეკონომიკის რეალური სექტორები და არა ასე ვთქვათ სამომხმარებლო კრედიტები და სხვა ტიპის კრედიტები, რომლებიც ნაკლებად ახდენენ გავლენას ეკონომიკაზე, ვიდრე დაუშვათ ბიზნეს კრედიტები და ასე შემდეგ. ჩვენ თუ სტატისტიკას გადავხედავთ, იქ ნატურალ ჩანს, რომ სამომხმარებლო კრედიტები და ფიზიკურ პირებზე გაცემული კრედიტები დიდწილად დაჭარბებს იურიდიულ პირებზე გაცემულ სესხებს და სწორედ ეს იყო მამუკა ბახტაძის ასე ვთქვათ მთავარი მესიჯი, რომ და კრიტიკის საფუძველი, რომ ასე ვთქვათ ბანკებმა უნდა გაზარდონ ეკონომიკის დაკრიტება. ამასთან დაკავშირებით, სასტარტო პროგრამებზე იყო განსაკუთრებით აქცენტი და რეფორმა, როცა დაანონსა ფინანსთა მინისტრმა, მცირე და საშუალო ბიზნესის ხალხ წყობაზე ისობა და კონკრეტულად სასტარტო პროგრამებზე, ანუ იქ საუბარი იყო იმაზე, რომ საწყისი კაპიტალი თუ არ აქვს, ანუ რაღაც დაუშვა თანადაფინანსება, მე წარმეს ამის გამო ხშირად ცეცხლზე უარს ეუბნებიან, რომ და ესეც კი არ უნდა იყოს, ანუ არგუმენტირებული იყო თუ არა, ეს მაინტერესებს. აქ არის ერთი საკითხი, როდესაც ბანკს
არ აქვს ვალდებულება, რომ გასცეს ეკონომიკაზე კრედიტები და რეგულაციები იძლევა იმის საშუალებას, რომ დაუშვათ უფრო ნაკლებად რისკიან, მაგალითად იპოთეკურ სესხებში დააბანდოს თავისი კაპიტალი და სასაზღვრო პროდუქტები გაყიდოს იპოთეკური სესხების მეშვეობით და სამახმარებო კრედიტების მეშვეობით, შესაბამისად ბანკებს რჩებათ სუნება, რომ ნაკლებად რისკიან აქტივებში ჩადოს კაპიტალი. ვალდებულება უნდა იყოს, აი ვალდებულება ახსენეთ თქვენ. კი, რა თქმა უნდა, ეს ჩვეულებრივი პროცესი არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რასაც თავის დროზე საერთაშორისო სავალუტო ფონდიც გთხოვდა რეკომენდაციის სახით, მსოფლიო ბანკის ანგარიშებშიც არის მოყვანილი ის, რომ ქართულ საბანკო სფეროში, ასე ვთქვათ, არ არის ეკონომიკის დაკრედიტებაზე იმხელა, ასე ვთქვათ, წამახალისებელი მექანიზმები, რაც უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და ეს ახალი ნამდვილად არ არის, ამაზე წლების განმავლობაში მიდის უკვე საუბარი და სიმართლე გითხრათ, მივესალმები იმას, თუ ჩვენ შემოვიღებთ რეგულაციას, რომელიც კომერციულ ბანკებს დაავადებულოს დაავადებულებს გასცეს სესხები ეკონომიკაზე და არა ურისკო რაღაც სამახმარებელ კრედიტებზე და ასე შემდეგ. და ძირითადად ამ სამახმარებელ კრედიტებზე გაცემული სესხებით ფინანსდება იმპორტი და ნაკლებად, ასე ვთქვათ, ეფექტური არის ეკონომიკური ზრდისთვის და ეკონომიკური განვითარებისთვის, ვიდრე იურიდიულ პირებზე გაცემული სესხები და ბიზნეს სესხები. მადლობა, ოთარს მინდა დაუსვა შეკითხვა, იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ საქართველოს მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, ის ერთ-ერთ ბოლო გამოსვლაში, ვიდეო მიმართვაში, ქართული ოცნების მსგავსად, მოდი ასე ვიტყვი, ბანკებს აკრიტიკებს და ბანკების მიმართ გაილაშქრა, ასე ვთქვათ. მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია, არამხოლოდ ამ შემთხვევაში თქვენი გადმოსახედიდან პარტიის, აი ქართული ოცნებაც აკრიტიკებს, ანუ რაღაცა თანხმოდრაში მოვიდა თქვენი პოზიციები, თუ რა ხდება? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველი სწორედ აი განცხადებებმა გამოიწვია ეს აჟიოტაჟი და შემდეგ ფინანსთა მინისტრის გამოსვლა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილის ვიდეო მიმართვა მოისმინეს ბანკებთან დაკავშირებით. ჩვენი პოზიციები არ ემთხვევა ერთმანეთს და ვერ დაემთხვევა. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ პირდაპირ გეტყვით და ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ, დღეს საქართველოში საბანკო სისტემა არის ბიძინა ივანიშვილის მაფიოზური სქემების უშუალოდ განხორციელებელი და ამას დავაკონკრეტებ, თუ რას გულისხმობ, და შესაბამისად მონოპოლიზირებულია მთლიანად ეგ სისტემა. ეხლა რაშია საქმე? 900 მილიონი მოგება მიიღეს ბანკებმა ბოლო წლების განმავლობაში და ძირითადად ეს ნაწილდება საქართველოს ბანკზე, რომელსაც 400 მილიონის მოგება აქვს, TBC ბანკზე 300 მილიონი, შემდეგ მოდის ლიბერტი ბანკი, ქართული ბანკი. რო დავაკონკრეტოთ, რა ბანკები ეს ბანკები? ეს ბანკები არის ის ბანკები, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პირდაპირ ჩაერთვნენ ბიძინა ივანიშვილის საბანკო მაფიოზურ სქემებში. პირველი და ყველაზე მთავარი დამნაშავე, აი ახლავე გეტყვით, ნაციონალურ მოძრაობას ორჯერ მქონდა ბრიფინგი, პირადად მე მქონდა ეს ბრიფინგი ჩატარებული პროგრეს ბანკთან და TBC ბანკთან დაკავშირებით. რა არის ამის ისტორია? რა არის ამის ისტორია? არის შემდეგი: როდესაც TBC ბანკმა სრულიად მოულოდნელად გადაწყვიტა პროგრეს ბანკის კრიტო, პროგრეს ბანკის გეტყვით, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის და კალაძის ყოფილი ბანკი, რომლის პარტნიორი შემდეგ გახდა საერთაშორისო თაღლითი ვინმე ილია გავრილოვი, რომელიც თავის დროზე თურქმენული ფულის მოპარვაზე იყო 42 მილიონი მოპარა თურქმენეთის მთავრობა, ამაზე ბრალდებული გასამართლებული. შემდეგ ეს ადამიანი იყო ეგრეთ წოდებული ოფშორების მამა, სადაც არეგისტრირებდა ბანკებს და ხდებოდა ფულის გათეთრება და მოსკოვში გასულ წელს აღძრეს ილია გავრილოვის ბანკზე საქმე და ის ახლა ძებნაში იმყოფება ფულის გათეთრების ფაქტზე. სწორედ ეს გავრილოვი იყო პროგრეს ბანკის პარტნიორი ბიძინა ივანიშვილთან ერთად გასულ წელს ბანკს, რომელსაც ერთი პლასტიკური ბარათი დავასრულე ისტორიას. ამით მის თქმა მინდა, რომ ეს არის მთლიანად ერთი მაფია და ერთი სქემა არის საქართველოს ბანკი და TBC ბანკი. ერთი წუთი დავასრულე ანდრია და მე შეგვიძლია ვისაუბროთ. გაგძელება რა იყო ამისი? ბანკს, რომელსაც ერთი პლასტიკური ბარათი არ ქონდა თავისი არსებობის მანძილზე და ერთი ფილიალი არ გაუხსნია, მოულოდნელად ყიდულობს TBC ბანკი სოსიედე ჟენერალთან, როდესაც სოსიედე ჟენერალ გადაწყვიტა გასვლა. ამავდროულად მოლაპარაკებები იყო, რესპუბლიკა ბანკი უნდა ეყიდა ბაზის ბანკს, სუალინგ ჯგუფის ბანკს, მაგრამ აქ ჩაერთო ეკონომიკის მინისტრი ქუმსიშვილი ბიძინა ივანიშვილის დავალებით და მოთხოვნა იყო, რომ ბაზის ბანკის მიმართ თუ
იყიდიდნენ სოსიედე ჟენერალს, მაშინ უნდა წაიღოთ პროგრეს ბანკიც. მაყურებელი რომ გაერკვეს რა, აი რისი თქმა აქვს თან, რას გვაძლევს აი ეს ყიდვაგან გასასანდაკავშირებს, აი ეს არის თლიანად, ეს არის თლიანად მაფიოზური სქემა, დღევანდელი საბანკო სისტემას საერთოდ არაფერი კავშირი არ აქვს ნორმალურ საბანკო სისტემასთან. ანდრიამ აღნიშნა სწორად და ეს დავეთანხმები რომ დღეს საქართველოს ბანკები დგას არა ბიზნესის ახალისებაზე, ეკონომიკის განვითარებაზე, არამედ დგას ჩვეულებრივი ფიზიკური პირების გაჭირვებული ადამიანების მოგების ხარჯზე და მათი დიდი ნაწილი 617 მილიონი არის, თუ არ ვცდები, დიახ, 617 მილიონი, ამ 900 მილიონი და მოდის ამ სწორედ ფიზიკური პირების დაჯარიმებაზე საუბარი. ამაზე ცალკე კითხავთ და რატომ? იმიტომ რომ მე ეს გონია რომ ამ შემთხვევაში მოქალაქეებს უნდა ეკისრებოდეთ პასუხისმგებლობა, თუ უნდა გრძნობდნენ პასუხისმგებლობას, ან თვლად არ დაგეთანხმებით ამ ნაწილში რომ გაჭირებული მოქალაქე, ან ჩემი არჩევანი და ჩემი სურვილია, როცა შევდივარ ბანკთან ურთიერთობაში, ვკითხულობ ხელშეკრულებას, ვიცი რაზე მივდივარ და უნდა ავიღო წესით, ხო? ეს პასუხისმგებლობა მოქალაქეებს არ ეკისრებათ, ანუ მხოლოდ ბანკს. გასაგებია, მაგრამ ეს საბანკო სისტემა არის მეუახშებად გადაქცეული მაღალი საპროცენტო განაკვეთებიდან გამომდინარე. 2012 წელს პროცენტი საპროცენტო განაკვეთი იყო 12%. 2000 აი ახლა ბა ბატონო ანდრია გაიცანით აგერ საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემები მაჩვენებელია გადაკითხეთ ხოთან რა ტიპის სესხსებული ხოთ სესხს როცა იღებდა ფიზიკური პირი ხო მაშინ იყო 12% სხვათა შორის 2004 წელს იყო 27% მაგრამ ეკონომიკურმა პოლიტიკამ ინვესტიციების მოზიდვამ ახალი ბანკების შემოსვლა დღეს რატო არის მაღალი საპროცენტო განაკვეთი იმიტომ რომ მონოპოლიზირებული დავასრულე მონოპოლიზირებულია სისტემა იმიტომ რომ დიდი ბანკები გავიდნენ მოხდა გამსხვილება კონკურენცია აღარ არის არასწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ განაპირობა ისიც რომ დღეს ფიჩის და მუდისის რეიტინგებში საქართველოს კლება აქვს მასში როდესაც ჩვენ ორბიზე ვიყავით ცედან ასული ესეც ანდრიას მოეხსენება თავისთავად ცხადი რა არის ეს რეიტინგები და კვლევები და დღეს ისევ ჩამოვედით კვლევა დაგიბრუნდებით კიდევ მადლობა ოთარ მადლობა სხვა რაღაცა გახარებული მე დღეს ვნახე მე და ესე რა ქვია პროცენტი 2% ეროვნული ბანკის საიტიდან მე გამოგიგე კარგი მე ამას სამუბეშდი ამიტომ ვერ დაგიდასტურებთან შეგეწინააღმდეგებით არ ვიცი ხო მიგებულია ამდე შეგეწინა მადლობა ბატონო ხმთმიდა დაუსვა ასეთი შეკითხვა ზოდ ორ ნაწილად მინდა თემა გავყო ერთი მაღალი საპროცენტო განაკვეთები და ამაზე ცალკე მინდა ვიკითხო და ტელემაყურებელს ავუხსნათ რა ხდება როცა ამ ეს პრეტენზია გვაქვს ბანკებთან და ზოგადად ღარიბ ქვეყნებში არის ხოლმე ბანკებთან პრეტენზიები ხო რაღაც ძირითადად არ უყვართ ბანკები ეს ერთი საკითხი ან მაღალ პროცენტებზე ცალკე კითხავთ მე მინდა უბრალოდ ფინანსთა მინისტრის განცხადება შეგაფასებინოთ პირველ რიგში და ინიციატივა რეფორმასთან დაკავშირებით ანუ იქ რაღაც სტარტაპებზე იყო საუბარი რომ აი რაღაცნაირად ბანკებზე დაუბრო რომ არაფინანსებ ძირითადად სტარტაპებს მითხარით რეგულაციები არის თუ არა აუცილებელი, რადგან ანდრია საუბრობდა რომ დავალდებულოთ ბანკები რომ დააკრედიტოს ცირ და საშუალო ბიზნესი. გამარჯობათ, მადლობა. მოწვევისთვის. მე მოყვები რა ამბავს, რაზეც თქვა დღეს შევიკრიბეთ სამსჯავროდ. ეს იგი ბანკი, მიუხედავად იმისა, როგორ ემოციებს იწვევს ვიღაცეებში, არის ჩვეულებრივი საქმიანობა ფულის მართვასთან დაკავშირებული. შესაბამისად ამ საქმიანობაში არაფერი არ შეიძლება იყოს ცუდი, ეს არის ჩვეულებრივი ბიზნესი და მინდა ყველას გავახსენო, რომ ამ ქვეყანაში ერთ-ერთი ალბათ პირველი ბანკი დაარსა ილია ჭავჭავაძე. და ყველას კარგად გვახსოვდეს, როცა რაღაც ბიზნესს საუბრობთ რა ცუდ ტონალობაში, რომ ეს ბიზნესი თავისთავად არ შეიძლება, არცერთი ბიზნესი არ შეიძლება თავისთავად იყოს რაღაც ამორალური რაცა მე ვახშეობა დავაბრალოთ რაღაც ბიბლიური ის გადმოვიტანოთ მასზე სტიგმა და ასე შემდეგ. აი მაგას ვინიზახის ერთ. ერთი წამი თუ შეიძლება მე შევს აუტრირებ. რა გნებავთ? არა, ისე იმაშები, რა ბიბლიური ის გადმოგვაქვს ვაპარაკოთ იმაზე რომ მე ვახშეობ ცუდია. არა, ცუდია, კარგია, მაგაზე არა, მორალი საერთოდ არაფერს შუაში არ აქვს. სხვა რაღაცაზე არის. მე ვახშეობა ცევა და ასე შემდეგ. რა შუაში? მე ვახშე, მე ვახსენე. ცუდია, მე ვახშეობა, ცუდია, მე ვიტყვი. ცუდია, მე ვახშეობა, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან მაღალი მოთხოვნები აქვს, სტანდარტები პროცენტი მაღალია და ეს გუდავს თქვენს განსაზღვრავთ მაგას? ანუ თქვენ გონიათ მაღალ, აი თქვენთვის რა იქნებოდა დაბალი? საბანკო პროცენტი რაც არის და მე ვახშის პროცენტი რაც არის, ისიც შეადარეთ ერთხელ. კაცო, თქვენ თქო ამბობთ რომ ბანკიაო მე ვახშე და რას ნიშნავს საბანკო? გადაიქცენ მე ვახშეებად, გადაიქცენ ფაქტია. ანუ ისე იგი თქვენ ისეთი საპროცენტო განაკვეთია რომ მე მინდა ამბავი მოუყვე მაყურებელს. არ მინდა არც ანდრიასთან არც თქვენ სხვა სტუმრებთან კინკლაობაში შესვლა, მე მინდა რომ ჩემი ის მოუყვე. ანუ
სინამდვილეში ნებისმიერ რისკს და კრედიტის აღება დაკავშირებულია რისკთან, იმიტომ რომ შესაძლებელია ვერ დაბრუნდეს ეს კრედიტი და ამიტომ აქვს მას გარკვეული ფასი, რომელიც გამოხატულია იმ პროცენტში, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანაში არის. საქართველოში მას მერე რაც საბანკო სისტემამ აქტიურად დაიწყო განვითარება და საქართველოში არის რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო საბანკო სისტემა, პროცენტები მუდმივად წლების განმავლობაში მოდიოდა ქვემოთ. ეს ზოგადად არის ტენდენცია დამახასიათებელი განვითარებული ეკონომიკისთვის. რაც ნიშნავს რომ ეკონომიკა ვითარდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ინფორმაცია და სანდოობა ბანკებს, ანუ კრედიტების განცდებს აქვთ მეტი, შესაბამისად ისინი ნაკლებად აფასებენ რისკებს და თუ არის ამ ბაზარზე კონკურენცია, შესაბამისად პროცენტები მოდის ქვემოთ. და არც ერთ ადამიანს, ვინც არ უნდა იყოს ეს, არ შეუძლია თქვას პატიოსნად, რომ რაიმე პროცენტი ბაზარზე არის მაღალი ან დაბალი, რადგან ყველაზე სწორი ფასი დგინდება ბაზრის მიერ და არა ადამიანების მიერ, ვინც არ უნდა იყოს ისინი ფინანსთა მინისტრი იქნება, თუ რომელიმე პოლიტიკური პარტიის, თუ რომელიმე საექსპერტო დაწესებულების წარმომადგენელი. ეხლა ფინანსთა მინისტრმა განკეთა ეს განცხადება, რომ კონკრეტულ საქმიანობას და სტარტაპებს ახლა. მე მინდა ამხსნა, რას ნიშნავს სტარტაპი. სტარტაპი ესეთი, რაღაც ბიზნესმენებმა სტარტაპები დაიწყო. ბიზნესმენები სტარტაპებს არ იწყებენ. იმისთვის სტარტაპი არის პირველი ბიზნესი ადამიანისთვის. ეს ნიშნავს, რომ როდესაც ადამიანი პირველად აკეთებს ბიზნესს, მის ცხოვრებაში ყველაზე რისკიან საქმიანობას ეჭიდება. დასავლეთში ესეთი ყველაზე რისკიანი საქმიანობა ფინანსდება ორი ძირითადი წყაროდან. ერთი წყარო გახლავთ ოჯახი, მეგობრები, ახლობლები, რომლებიც ყველაზე კარგად იცნობენ ამ დამწყებ ბიზნესმენს, ამ ბიზნესმენის მოსურნეს და მას ასესხებენ და მეორე ეგრეთ წოდებული ვენჩურული კაპიტალი. ვენჩურული კაპიტალი ნიშნავს, რომ როდესაც ინვესტორს უნდა მაღალი მოგების მიღება, ის აბანდებს რისკიან ბიზნესებში, მათ შორის სტარტაპებში შესაძლებელია დააბანდოს და ახალი თანამედროვე ტექნოლოგიები, როგორიც არის Kickstarter-ი და მსგავსი, აი crowdfunding, ანუ ადამიანებს ეუბნები შენს იდეას, ამ ადამიანებს მოწონს შენი იდეა და ისინი მცირე, მაგრამ ეს ადამიანები ბევრნი არიან, მცირე შენატანების მეშვეობით გაფინანსებენ. მოკლედ, საუბარი არის ყველაზე რისკიანი ბიზნესის წამოწყებაზე. იმ ადამიანების მიერ, რომელსაც არანაირი გამოცდილება აქამდე ბიზნესში არ ქონიათ. შესაბამისად, ძალიან რთულია განსაზღვრო რა შეიძლება იყოს ესეთი პროცესი და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ის იქნება აუცილებლად ნებისმიერ დამკვიდრებული ბიზნესისთვის მიცემულ კრედიტზე მაღალფასიანი. ხო, ბუნებრივია. ეხლა, რა თქვა ფინანსთა მინისტრმა? ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ ჩვენო გადასახადის გადამხდელებიო, ანუ თქვენო, ფაქტია თქვენ გითხრა, ამის მერეო ასეთ რისკიან წამოწყებებსო, ისე დავაფინანსებთ, რომ ამ ხალხმა, ვინც ამ ბიზნესს იწყებსო, არ გადაიხადოსო მაღალი პროცენტიო, ამის მგონი 0 და მგონი ერთ-ერთ გადაცემაში 400 მილიონზე იყო საუბარი. მე დავრჩა შტაბისტილება, რომ ეს არის ჩვეულებრივი სუბსიდია, რომელსაც ნებისმიერი პოლიტიკური ხელისუფლება ასეთი ფორმით მიმართავს ხოლმე წინასაარჩევნო პერიოდში. და მოგეხსენებათ, ეხლაც წინასაარჩევნო პერიოდი გვაქვს. 400 მილიონით შეიძლება უამრავი ადამიანის მომადლიერება ცხადია, თუ მათ მივცემთ ასეთი პირობებით, ანუ ჩვენს მიერ, ანუ გადასახადის გადამხდელების მიერ დაფინანსებული პროცენტით ცესხებს, ბუნებრივია, ხო? მაგრამ ამას არანაირი კავშირი არ აქვს ბანკებთან. ანუ მე ვამტკიცებ, რომ ანალოგიური ინიციატივა თავისუფლად ყოველგვარი პრობლემის გარეშე შეეძლო მინისტრს ნებისმიერ ბიზნესში და ჩემთვის კარგი მაგალითია თელასი. თელასი ხო ეს კერძო კომპანია, მაგრამ როგორი კომპანია? ის არის მონოპოლიურ მდგომარეობაში თავად სახელმწიფოს მიერ ჩაყენებული. ამ ბანკების შემთხვევაში არ არსებობს სხვა ბიზნესი, რომელიც უფრო მეტად რეგულირებულია ვიდრე საბანკო სექტორი. ანუ ფაქტიურად ჩვენი საბანკო სისტემა სისტემურად ასრულებს ხელისუფლების მონეტარული პოლიტიკის განხორციელების შესაძლებლობას აძლევს. ბანკების მეშვეობით ახორციელებს ეროვნული ბანკი მონეტარულ პოლიტიკას ქვეყანაში. ანუ ფულს ქმნის ბანკების მეშვეობით, მათ აძლევს სესხებს, რომლებსაც ისინი უკვე გაასესხებენ და ასე იქნება, ასე შედის ახალი ფული, ანუ უკვე ინფლაციას ასე აკონტროლებს, რა მოკლედ. შესაბამისად, მაგალითად რო ეთქვა, რომ ნებისმიერ ახალ თბილისში რაღაცა წამოწყებულ ბიზნეს ელექტროენერგია უჯდება ძვირი, ამიტომ მე რატომღაც მიმაჩნია, რომ ეს არის რაღაცა უსამართლო და ამიტომ ამ ხალხს უნდა მივცეთ უფრო დაბალ ფასად ელექტროენერგია,
იქნებოდა შინაარსობრივად ზუსტად აგენტური, რაც გააკეთა ბანკებთან მიმართებაში. ეს არ ნიშნავს, რომ ბანკებს ურტყავ. ბანკებთან ამას არანაირი კავშირი რეალურად ამ კონკრეტულ პროექტს არ აქვს. ის მეორე საკითხია, თქვენ რასაც ეკითხებოდით, თქვენ სტუმრებს, რომ განცხადებები, ანუ იგივე მიხეილ სააკაშვილის იქნებოდა თუ მინისტრის განცხადება ბანკებთან მიმართებაში, ასევე პოლიტიკურია, რატომ? საქართველოში ბანკები არის დემონიზებული ბიზნესი. ანუ ადამიანებს, რომლებსაც ანუ მილიონობით მილიონ ადამიანს, რომელსაც აქვს ბანკის წესხი, თავისი წესხებელი, ანუ არავის მაინც და მაინც არ უყვარს, თუ მაინც თუ ხო, თუ მითუმეტეს უჭირს გადახდა, ხო? და აგერ ერთ-ერთი პოლიტიკოსი მათ ორ წელიწად რაღაცა გადავადებას უკვე შეპირდა, ხო? ანუ ეს ყველაფერი გვეუბნება, რომ საქმე გვაქვს არარაიმე ეკონომიკური ინიციატივასთან, არამედ კონკრეტულ პოლიტიკურ საარჩევნო ინიციატივასთან. ბატონო ვახტანგ, ერთი შეკითხვა მოხდა, შემდეგ ანდრიასთან გადავდივარ. ეს გავიგე, რომ თქვენ ამბობთ, რომ ეს არის პოპულიზმი, რაღაცა წინა საარჩევნო ფაქტობრივად რაღაცა შეიძლება ითქვას კამპანიის ნაწილი და აბსოლუტურად შეიძლება წარმოგვიდგენა. ახსენეთ, რომ ბანკებს არ უთხრობს. იმ მოსახლეობას ვიტყვი, დაბა პოპულიზმი რა არის? რეგულაციები, რაზეც ანდრია საუბრობდა, ეს ინიციატივაც ამ შემთხვევაში დავშვით მხოლოდ პოპულიზმი. თუ ეს განხორციელდა და რაღაც რეგულაციები შემოღდა დავავალდებულეთ, ეს არ იქნება დარტყმა მაინც ბანკებზე, ანუ რომ ბანკები კომერციულად დავავალდებულეთ, ეს გამორიცხულა. ანუ ნულ პირობითაც ამბობთ. ამის ფულს შეულებროთ, ანუ როგორ დამავალდებულებთ მე ჩემი ფული მივცე მაგალითად 4-ს, თუ მე ამის გაკეთება არ მინდა, ხო? სახელმწიფოს არ შეუძლია. არა, სახელმწიფო დაასოფს, ხა ჩოხოსიანდოში ტექნიკა არ ვიცით როგორ აპირებს ვენ ამ პროექტის შეჯერობით განხორციელებას. არის მხოლოდ ორი წინადადება და ეს რო არის ასევე აი ანდრიას კოლეგა ექსპერტი დუნდუა. დუნდუასგან მოვიხსენე რომ 400 მილიონი, თორე ეს 400 მილიონი სხვას არც უთქვამს, ხო? ხო და შესაბამისად ჯერ გავიგოთ კონკრეტულად როგორ აპირებენ ამ ფულის გაფლანგვას და მე ვილაპარაკოთ ტექნიკაზე. ჯერ ახლა ვილაპარაკოთ იმაზე, მაიკო, რომ საერთოდ ანუ საერთოდ მორალური არის თუ არა საკითხი, რომ გადასახადის გადამხდელების ფულით დავაფინანსოთ ამ ქვეყანაში ყველაზე აქტიური და პერსპექტიული ფენა, რომელსაც ხვალ ბიზნესმენობა უნდა. ხსენებით? ანუ ეს არის მორალური საკითხი, რაც არის უბრალოდ მე არ წარმოვიდგენ, ნებისმიერ ვიკამათოთ ამ თემაზე. შეიძლება თუ არა გადასახადების ფულით დავაფინანსოთ მომავალი ბიზნესმენები. ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერი სტარტაპების, ნუ 90%-ში ახლა ვიღაც მაგალითად აი KFC-ს დამფუძნებელი 70 წელს კი გაუქმდა, მაგრამ ისა გამძიდრდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძირითადი ნაწილი ამ ტიპის ბიზნესის წარმომწებების, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა ადამიანები არიან. კარგი, მადლობა ანდრია. ანუ ასე მიდგომა თქვენთვის სწორია თუ არა საკითხის, ანუ მეგულისხმობთ შეხაში მორალურ მიდგომას, რომ ჩვენ, აი ტელემაყურებლები, ვინც გუყურებენ თითოეული ჩვენგან ეს ჯიბიდან დაფინანსდნენ ბიზნეს მომავალი ბიზნესმენები. მომავალი ბიზნესმენები და რა, ანუ მომავალ დღეს ვინც არის ღატაკი მათ შორის და შეიძლება იყოს სიგარების ზღვარს მიღმა, ამ ადამიანსაც ისევე შეიძლება სარგებლობა ამ პროგრამით, როგორც დაუშვათ ვახოს. და თან დააფინანსებს, ანუ რას ნიშნავს ამ პროგრამით სარგებლობა? ხო, აი ეს სტარტაპ კაპიტალის წვდომის პროგრამა ხო არის? რაც რაც დაანონსა ფინანსები. რაღაც ნაწილი ხომ ჩებით, ვინც არ ვიწყებს და ვაფინანსებს. ანუ გასაგებია, მაგრამ ეს რომ ვიღაცა დაფინანსდება, ვიღაცა პრივილეგირებული ფენა, ეს სწორი არ არის. არანაირი პრივილეგიებზე აქ საუბარი არ არის. აქ არის საწყის კაპიტალზე, ანუ ადამიანი, რომელსაც საერთოდ არ აქვს ფული, საერთოდ არ აქვს შესაძლებლობა, რომ დაიწყოს ბიზნესი და არის ღატაკი, შეიძლება იყოს სოციალურად დაუსველი, მათ შორის ამ ადამიანს რეალურად რამდენად გამართლებულია, რომ გავიგე, უნდა ბიზნესი, მაგრამ მე რატომ დაგიფინანსო შენი ბიზნესი იდეა, რატომ დავაფინანსო? ანუ ეს ძალიან მარტივად ვთქვა, რომ მე დავუშვათ. ჯერთი ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ამ პროგრამაში მონაწილეობას მიიღებენ ბანკები. ანუ რისკების შეფასება თუ სხვა ტიპის ბიზნეს პროექტების შესწავლა, ფინანსური ამას რა ქვია, მოდელის ანალიზი და ასე შემდეგ, ეს იქნება ბანკების განსახორციელებელი. ანუ იმ ინსტიტუციების განსახორციელებელი, ვინც ეს ძალიან კარგად იცის, როგორ კეთდება შეფასება თუ რამდენად წარმატებული ან წარუმატებელი იქნება ესა თუ ის პროექტი. ანუ იმის თქმა, რომ ვიღაცა ჩინოვნიკები დაждებიან და დაიწყებენ სესხების გაცემას, ეს არის მცდარი ინფორმაცია. 400 მილიონი როგორ ვაძლევთ? ვის? ანუ 400 მილიონის დახარჯვის ფორმატი გეცოდინება. არა, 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 მე ეს არ ვიცი 400 მილიონი რო არის, არც ეს არ ვიცი. ეს ფინანსთა მინისტრისგან არ მომსვენია და მიშა დუნდომ რა თქვა, არ ვიცი, არ ვიცი, რა ზედაღმა მითქვა. ყოველ შემთხვევაში ფინანსთა მინისტრს ესეთ რაღაცა არ უთქვამს, მაგრამ ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, მე ვიყავი შეხვედრაზე, რომ ბანკები მიიღებენ ასე მონაწილეობას და საბანკო სექტორის დღეს შეხვედრის შემდეგ აკეთებდა განმარტებებს, განცხადებებს. ერთი, საბანკო სექტორი არასოდეს არაფინანსებს სტარტაპებს და
ეს მახომრაც ლაპარაკა, ესეც არასწორია, იმიტომ რომ TBC ბანკმა გააკეთა დღეს განმარტებული მასთან დაკავშირებით, რომ სტარტაპების დაფინანსება არის მათი ერთ-ერთი პრიორიტეტი წყოფილა თურმე და 4000-მდე სესხი გავეცით, რომ ის 4000-მდე სესხი გავეცით. ჯერ უნდა გავმიჯნოთ, რომ ჯერ ერთი ის ვთქვათ, რომ TBC უკვე დააფინანსა სტარტაპები და ანუ ბანკებისთვის შესაძლოა ინტერესიანი იყოს სტარტაპების დაფინანსება. ეს ერთი საკითხი, ანუ ის არგუმენტი, რომ ბანკებისთვის არ არის საინტერესო სტარტაპები, ეს სწორი არ არის. რა შეიძლება რისთვის უნდა დასჭირდეს ხელისუფლებას რაღაც რეგულაციები და ძალები? არა, ეს არის წამახალისებელი მექანიზმები, ასეთი წამახალისებელი მექანიზმები არის ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის მითი წახალისდება ბანკი. აი გეტყვი, დამასადეთ, ეხლა ვახო რა ლაპარაკობ და საერთოდ არ ეკითხებოდი და არაფერს და მე რაღაც ლაპარაკს ვიწყებ, მაშინა თუ მაშინა პირად გავიგებ და თუ ეკითხებით, მაშინ დამაცავთ ლაპარაკს. ახალისება რაში, ანუ ვინ ისწრებს? ახალისება არის ბიუჯეტიდან გამოიყოფა თანხა, როგორც ვთქვა, ვახომ და შესაბამისი რაღაცა მექანიზმების საშუალებით ბანკების გავლით, ასე ვთქვა, დაფინანსდებიან პროექტები. ამასთან დაკავშირებით კონკრეტული ჯერ სქემა არ დაუდია ფინანსის სამინისტროს და მე რა პასუხობთ ხა? მე რა უნდა გითხრათ? არ ვიცი, აქ არის იდეა, რომ გამოიყოფა გარკვეული X თანხა ბიუჯეტიდან, რითიც ხელი შეეწყობა სტარტაპების დაფინანსებას. პრინციპზე ვსაუბრობთ, ხო? ასეთი სტარტაპების დაფინანსების წამახალისებელი მექანიზმები არსებობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის სინგაპურში, ჰონგ-კონგში, იაპონიაში და ასე შემდეგ. ემასე კი არის ასეთი, სინგაპური არის წარმატებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა? ხო, მაგრამ აი უბრალოდ ხა აი ფერძუდი აპაპაპ არ უნდა მაგას. აპაპაპ არ უნდა მაგას. ხო და პრინციპზე რო ვლაპარაკობ სტარტაპების დაფინანსებაზე. არმატებას, რაღაცა სტარტაპების დაფინანსებაზე. სტარტაპების დაფინანსებაზე, როდესაც ვლაპარაკობ პრინციპზე, ის სხვა რაღაცები, არა სხვა, არა ეს ბრავალწახნაგოვანი არის გეთახმები, მაგრამ სტარტაპებზე ვილაპარაკოთ. იმათმა თუ შეძლეს დღეს არმატებულმა ქვეყნებმა თუ შეძლეს თავის დროზე სტარტაპების დაფინანსების წახალისებით, ასე თქვა უკეთებიათ. ნაკლებს ხარჯავთ. მათ შორის გარკვეული, არა, მათ შორის არა. ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური კანონმდებლობა შე საგადასახადო. ერთადერთი მიზანი. ხო და რატო იძახი ხა მაგას? ერთთან ერთხელ ცოტა მეც შეგიძლიათ ჩამოვიდეთ. მე ვაპარაკობდი და შენ გამოწვა. სინგაპურის წარმატება არანაირად გაკავშირებული არ არის. მე ვთქვი რომ სინგაპურის წარმატებას უკავშირდება სტარტაპების დაფინანსება, თქო? მათ შორის ერთ-ერთი იყო ის რომ ხო არიან ჭკვიანები და მიაღწიეს იმას, რომ დღეს აქვს წარმატებული ქვეყანა ეკონომიკური თვალსაზრისით. აი ესე იგი დებილები ხო არ არიან და ამ არადებილებმა მათ, აი ესე იგი სინგაპურმა შეცდომა დაუშვა, იაპონიამ შეცდომა დაუშვა, ჰონგ-კონგმა შეცდომა დაუშვა და გირჩი არის მართალი და ვახომეგრელიშვილი არ დაუშვებს შეცდომას და ის არის სწორი. მაგას იძახი ხა, მაგას მართლა იძახი. ანუ თემ სოფლიოს ეცნა ამ მაგრები? ხო, იმით ხო და აი იმიტომ რომ ვინ არის სწორი მაშინ? იაპონია, სინგაპური, ვახომეგრელიშვილი. ამას გადაწყვეტს იაპონია ადამიანი არ არის, იაპონია ადამიანი. იაპონიაში არიან, იაპონიაში სახელმწიფოს მართველობაზე არიან პასუხისმგებელი პირები. ძალიან ცუდი მართველობა აქვს იაპონიაში, ბოლო პერიოდში მეცოდინებათ, რომ აღარ იძება რამდენი ხანი. ეკონომიკა ჩვენგან განსხვავებით სხვათა შორის. არ წარმატებული ეკონომიკა ხონდა თუ მე-20 საუკუნის შუა პერიოდში. შეკითხავთ კიდევ, სინგაპურს ხო დღესაც წარმატებული არჩევნობის მის რომელიც ეკონომი იხართ და უშთან კუთხით აფასეთ, მაგრამ ამაზეც მინდა მოვისმინო, იმიტომ რომ აი აქსის ერთი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელიც და წინა საარჩევნო ეს ხომ ვერ გავიგე, მაგალითად ასეთივე პროგრამა, ბატონო, ასეთივე პროგრამა არის მის საპატრიო ფონდის ქუდის ქვეშ, აწარმოეს საქართველოს დამწყებ ბიზნესმენებს რა ფინანსებენ? ვიშველა? არა, ერთი წუთი მომისმინა, იცი რომ არ ვიშველა? ვიშველა რა. შესწავლილი გაქვს? როგორ არა, როგორ არ ვიცი კაცო, ეკონომიკურიც დაგვაქვს 5%-ზე ნაკლები. არა, არა, მომისმინე, ეხა რასი ძახი ხა სტარტაპებს დააბრალე ხა რომ ეკონომიკური ზრდა და ეკონომიკური პოლიტიკის პრობლემას ხავ არის იცი რომ აწარმოეს ეკონომიკური ზრდა იცი რომ სინგაპურს აქვს ევროფონდის არა როგორ არის ევროფონდის დამწყები ბიზნესისთვის რაც არის ეს ფონდი წამახალისებელი იცი რომ ეგ არასწორი გამოდგა და წარუმატებელია არ ვიცი აბა რატო მიძახი მაშინ რომ რატო მიძახი მაშინ რომ აპრიორი სტარტაპების დაფინანსება არის არასწორი და ურიგო არჩევნო ხო ის წინა საარჩევნო ხო არის არჩევნების მეორე საპატრიო ფონდმა დაასახელა და დაანონსა ამ პროგრამის განხორციელება ეს ჩვეულებრივი პროცესი არის ხა მაშინ ჩვენ სუ არჩევნები გვაქვს ხან ადგილობრივი არჩევნები ხან საპრეზიდენტო ხან საპარლამენტო და ხან ასოციაციები მაშინ უნდა გავჩერდეთ საერთოდ არაფერი არ უნდა გავაკეთოთ ახალი ინიციატივები არ უნდა გქონდეს და უნდა ვიყოთ სუ ერთი ასე მადლობა ანდრეო ეს არ გამოილეო საარჩევნო მადლობა ოთარს სურდათ
რაღაცის თქმა, ანუ არ ვიცი რეპლიკის მოგცემთ სიტყვას და შემდეგ და აწარმოე საქართველოსთან დაკავშირებს. დიახ, ნუ ამ 400 მილიონთან დაკავშირებს თუ რაც იქნება თქმული, არ ვიცი. ჩვენც ნაციონალურ მოძრაობად კატეგორიული წინააღმდეგი ვართ, რომ ხალხის ფულით მოხდეს ამ კონკრეტული ფულის გამოყოფა და ამ ერთი წუთი ა ხო არ გეჩერებოდი ერთი წუთი ერთი წუთი გეჩერებოდი ერთი აუცილებლად გეჩერდი არ დაგტოვებ უპასუხოთ ნამდვილად და პრაქტიკა რა არის როცა მსგავს პროექტებს აიწებდა ქართული ოცნება ეს ფული სად მიდიოდა აწარმოე საქართველოსში რომ ამბობს ეს ფული მიდიოდა ქართული ოცნების აქტივისტებზე ეს ფული მიდიოდა მე შემდეგ იქ დეპუტატები ჩდებოდნენ წილში რაღაც საწარმოებს როაკეთებდნენ ადგილობრივი ფეოდალები და ესე ამიტომ ეხლა გეტყვით ამიტომაც არის რომ ამ ფულის გამოყოფა და ესე დარიგება იქნება არასწორი და არაეფექტური ისე როგორც არასწორი იყო და არაეფექტური იყო ხმათევსის პროგრამა როცა ამდენი მილიონობით ასეულობით მილიონლარი დაიხარჯა და არაფერი ეფექტი სოფლის მეურნეობას არ მისცა ასევე როგორც ეკონომიკას არ მისცა აწარმოეს საქართველოს და სხვა პროექტებმა და ასე შემდეგ აი ესევე წინა საარჩევნო დარიგდება ეს ფული ეს არის უდიდესი საფრთხე ეს არის პირდაპირ ირიბა დამოჩევლის მოსყიდვა მეტი არაფერი არ იქნება ეს ფული გაიფლანგება არაფერი შედეგი არ იქნება რეალური პრობლემა რაში არის რეალური პრობლემა არის იმაში რომ ეკონომიკა ვერ ვითარდება ეკონომიკა ვერ იზრდება იმ ტემპებით რაც საკმარისი იქნებოდა იმისთვის რომ ქვეყანა წინ წასულიყოს რაში არის სავალუტო ფონდის მონაცემებით საქართველოს არის მეორე ადგილზე მსოფლიოში როცა ყოველ 1000 ადამიანზე 700 ადამიანს აქვს ბანკის ვალი და ეს არის უდიდესი ნაწილი ფიზიკური პირებს რომ მიდიოდეს ეს რომ ამ დღეს აი ძალიან გულწრფელდო თანამშრომლთანაც მქონდა მასაუბარი ის რომ ამდენს აქვს ვალი ეს ბანკების პრობლემაა ეკონომიკური სიდუქჭირის პრობლემაა ანუ ხალხს ადამიანებს არ აქვს შემოსავალი ვერ საქმდებია და ბუნებრივად მიდიან მე ხდება ამათი საცხოვრებელი სახლების წართმევა ჩამორთმევა ბინების ჩადება 650 მილიონის ხონება დევს ლომბარდებში წელს ხან პრობლემა რა არის რომ ადამიანებს რო არ აქვს შემოსავალი სამუშაოს ვერ ნახულობენ თვიდან თვემდე რომ თავი გაიჭირონ მიდიან და ბინას აგირავენ მე ამ ფულს გადაწყვეტილებაზე პოლიტიკურად აფასებთ სამ გადაწყვეტილებას კი არა და ინიციატივას მაგრამ აი ანდრიამ დასვა შეკითხვა და მოდი თამაშ შეკითხვაზე უპასუხო და შემდეგ გადავა ბატონო ბანკთან ანუ თქვენ რომ ურიზულთ აპირებთ გადავადებას ეს როგორ ხდება ეს არის აუცილებელი გადასადგმელი ნაბიჯი აუცილებლად ეს უნდა მოხდეს ნაციონალურ მოძრაობას ხელის არ არის ეს არის რეალური როდესაც ეს როდესაც ნაციონალურ მოძრაობა სწორია ზუსტად კარგად აგიმახსოვრები ნამდვილად ბიძინა ივანიშვილმა ჩააყენა ქვეყანა სიღარიბეში უმძიმეს მდგომარეობაში და ზუსტად ბიძინა ივანიშვილის კაპიტალით უნდა მოხდეს როგორ მაგას სასამართლოს გარეშე გამ გადაწყვეტილი რომ დამნაშავია სასამართლოს გადაწყვეტილება არ ვიცი ხა წინასწარ როგორ გითხრა არ არსებობს და ამიტომ ვიძახი აი რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ჯერ ხო არ არსებობს თქვენ ხო ამბობთ რომ დამნაშავე ის ზიანი რაც ბიზნესმენი მართლობა მიაყენა ქართულ მოსახლეობას რამდენიც იქნება საჭირო იქნება 18 არის ის აგებს თავისი პირადი ქონებით პასუხს ამას გვპირდებით როდესაც გვპირდებით რა ასე აგებს თავისი ქონებით პასუხს ზუსტადაც გააზრებს არც მე წავართმევთ არც მაშინ მე რა გარანტია მაქვს თქვენი ხელისუფლება თქვენი გუნდი რომ მე რო არ წამართმევთ ბიზნეს ივანიშვილს თუ არ წყვეტ მე რა ჩემზე მოგერიდება აბა ეს აგებსებია ჩემი ვარაუდით ამ ქვეყნის რომ მოგეჩვენეთ რომ აი ვიცით გასო იქნება იმან და თქვენ ვიცით იმანო წაართო იმან წაართო ბიზნეს ივანიშვილს წაართო ანუ საუბრობ დადას ანუ ასე და თქვენ გადაგგეთ ანუ პრინციპი მაინტერესებს რა ანუ რამდენ წაართოს და რაღაცა კი არა ანუ რო წაართოთ ეს უკვე გადაწყვეტეთ რომ წაართო ანუ გამოაცხადეს აბარა ბიზნეს ივანიშვილმა უნდა აგოს ამ სიღარიბეში ჩაგდებისთვის ყველა ოჯახის მიმართ პასუხისმგებლობა როგორც არა ესენი აი ზანის როგორც ფრაზები არის არაფრის მომცემი ფრაზები არა თქვენ რასაც იზერდით მოხდება საპროცენტო განაკვეთების შემცირება და რის ხარჯზე მოხდება განაკვეთების შემცირება მოხდება ეკონომიკის განვითარების ხარჯზე როგორც ეს მოხდა იმ 9 წლიანი რეჟიმის როგორც თქვენ აღნიშნავთ ხოლმე გიყვართ ეს 9 წლიანი რეჟიმი 9 წლიანი რეჟიმი ნამდვილად არ მიყვარს პირიქით განსხვავებული სტანდარტი დაუბრუნდება ისე სწორი ეკონომიკური განვითარების პოლიტიკა ჩარჩოში ჩაჯდება ესენი გასაგებია შემოვლენ ახალი ბანკები შემოვლენ როგორც შემოვლენ სოციედე ჟენერალი HPS და ეს ბანკები ისე კონკურენტუნარია პირობებში ჩაჯდებაზე წართმევაზე აუცილებლად წავართმევ ჩამოვიშა და წართმევს აი რა ვარ როგორც თქვენ გიყურებთ დღეს ისე ვიცი რომ ბიძინა ივანიშვილი ადრეთვე მთელი თავის ქონებით აგებს პასუხს ვახომერიშვილს არ წავარ რატო დაითვალეთ იქნება აფარას გაღარიბა და მე ეცქვეთ კარგი ყველაფერი დათვლილია შესწავლილია კარგი მადლობა ხოდა შეგიძლიათ ეკვლევა რომ მოგცეთ
Problema, ცირა და საშუალო ბიზნესი დაკრეტება, ასე თუ ისე პრობლემა. Ეს თავის მხრივ რისი და ვისი პრობლემა? Საბანკო სექტორს რატომ თხოვთ ამაზე პასუხს? Თქვენ ხა ორი თავარი წყარო ახსენეთ დაფინანსების, თუ მივადგეთ იმას, რომ დავუშვათ ერთი ოჯახის მხრიდან, რაც წყარო იქნება არ არის, თუ და თუ იმდენად საინტერესო იდეები არ არის, რომ რაღაც ვიღაცა ინვესტიციები ჩადოს ჩვენს. Sinandoshi, not good rewards principle. Es principle, Musha of Sakartolos is America's third name. Sinandoshi Sakartolos, Martla Vincits of business, Martzita Nazels. Isustat is a way of this pool, Mopoebuli, Rametotita, and Postmoipoeb in America. I know of Loblevisga. Startup of Swapper. Sashol that really business is Huaram. Sashol that really business is Sherbet, only understand good rebuli business. It was our Magalit. Mahazia Romer is Musha of Subanshit, what follow what it is going to look. Yeah, but that business man is a startup. Okay. Twin Rasat Zias Moran to our Moran. And Sadi are like Andreas Shelbo, Prozustadizo, the Sesro Kitho, Rugoria Statistica Startup is Gagotrepis. Merogos Maxos, Zalian Magalia, Mengoli Atidan, what to try? Twin Tansa, and Atidan Russian Tovashi, Asset Amotreba, Aritz Arumate. რადგან ესეთი წარუმატებელია, ამიტომ უფრო მეტი ეჭვიჩნდება, იმიტომ რომ საქართველოს შეუძლებელია სხვანაირად მოხდეს. ანუ ეს დიახ, ჩვეულებრივი სტარტაპებისთვის დამახასიათებელ სტატისტიკას ვამბობ. ესე იგი, ეს მას ნიშნავს, რომ იმპულს, რომელსაც ზუსტად ამ ტიპის ბიზნესისთვის გამოწვევთ, იმას დიდი ალბათობით დავკარგავთ. ხო? Ანუ იმიტომ არის სტარტაპების ბიზნესის დაკრედიტების ფასი მაღალი, რომ ბევრი რომ დაკარგავს ამ ფულს, აი ანუ დაიკარგება რაღაც ამ ფულის ნაწილი, შესაბამისად ბანკი არ წავიდეს, ანუ გამსესხებელი არ წავიდეს წაგებაში. ხო, პროცენტი ხო ამას ნიშნავს, ანუ რაშუაში მართლა ჰონგ-კონგზე და სინგაპურზე და იაპონიაზე საუბარი, როცა შეგვიძლია ადამიანურად გავარჩიოთ და მივხვდეთ, რას რა ნიშნავს. ეს ამას ნიშნავს, რომ ამ ფულის უდიდესი ნაწილი დაიკარგება ისევე, როგორც სოფლის მეურნეობაში ჩადებული ფული იქნებოდა, თუ ასე შემდეგ და ასე. ხო, ფაქტია, ეს ამბავი ხო ფაქტია, რომ რამდენი პროგრამა წამოიწყო ქართული ოცნების ხელისუფლებამ, ესეთივე ტიპის ეკონომიკური პროგრამა, რომელსაც თითოეულს ჯერ ერთი ვერ შეაფასებ, მაგრამ ამ ყველაფრის შემფასებელი, რაც ანდრია არ მეთანხმებოდა, საბოლოო ჯამში სწორია თუ არასწორია ეკონომიკური პოლიტიკა, ის უნდა აისახოს ზრდაში, ანუ ჩვენი კეთილდღეობის ზრდაში. Და ჩვენი კეთილდღეობის ზრდაში ბოლო 6 წელი რომ არანაირი მსგავსი პროგრამა არ ასახულა, მე მგონი აი თქვენ ზუსტად დამეთანხმებით, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით, რომ საშუალო ზრდის პროცენტი არის 3-ზე ცოტა 3-სა და 4-ს შორის, ხო? ბოლო პერიოდის განმავლობაში. ეს არ შეიძლება საქართველოსნაირი ქვეყნისთვის ეკონომიკური თვალსაზრისით ჩაითვალოს რაიმენაირ წარმატებად. ანუ ყველა ეს ინიციატივა დაფუძნებული იყო მცდარ იდეაზე, რომელსაც სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ქართული ოცნებას და წინა ხელისუფლებას ერთნაირად იზიარებს. ხდებით? ანუ პრობლემა ამაში მდგომარეობს, რომ ამ ხედვებს შორის განსხვავება არ არსებობს. ანუ მათ ორივეს მიაჩნიათ, რომ თვითონ უნდა გადაწყვიტონ, როგორი უნდა იყოს პროცენტი. მათ ორივეს მიაჩნიათ, რომ შეუძლიათ აირჩიონ რაღაცა ჯგუფი, რომელსაც თავზე ხელს გადაუსვენებენ იმის ხარჯზე, რომ დანარჩენ მოსახლეობას დაარწმუნებენ, რომ თითქოს ამ ჯგუფისთვის ფულის ჩუქებით შეიძლება ყველამ მიიღოს რაიმე სარგებელი. ეგეთი რამე არ ხდება ბუნებაში. სხვისი ფულის განკარგვა არის ყველაზე, ანუ სხვისი ფულის განკარგვის შემთხვევაში ყველაზე უპასუხისმგებლოდი ქცევა ადამიანი. ეს არის ადამიანის ბუნება. მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ადამიანი პასუხისმგებლობით საქმეს, როდესაც საკუთარს რისკავს. ამიტომ არ შეიძლება ჩუქება ბიზნესმენისთვის არაფრის. რაც შეიძლება მოგებას, აი ამაზე ერთი უბრალოდ შეიძლება ცოტა სხვა თემაა, მაგრამ მინდა რომ ვთქვა ერთი სიტყვა. ისე ჟღერს ბანკების მაღალი მოგება, თითქოს ბიზნესისთვის არსებობს სხვა რაიმე მოთხოვნა გარდა მოგებისა. ანუ ბიზნესისთვის, ბიზნეს საქმიანობისთვის მოგება არის ერთადერთი მამოძრავებელი ძალა, სხვა არანაირი ვალდები არ მოგებას. არანაირი საწარმოს მოგება რო შეადარო ბანკების მოგებას, აი ხუთი ბანკის მოგება, რაც მე ჩამოთვალე, უდრის და კიდე უფრო აღმატა 10000 საწარმოს, მცირე და საშუალო ბიზნეს საწარმოს მოგებას და აი ეს ყველაფერი ხო რაღაც შეფარდებითია, ანუ კი პასუხობ.
Anu rasche sakme, rasche rotsa bodish da onto rotsa sashvalo da tsire biznesi ver vitardeba da bankebis mogeba utseb adis amdis me getqit kide ert kvartalshi ert kvartalshi ert-erti bankis monatsebi ar davasakheleb konkretulad banksomeri ar tkva ro aya ert banks verchit $300,000 iqo mati kvartaluri isa mogeba da 600 kho da 600,000 iqo kholod ჯარიმები და საურავები დარიცხული. კი ბატონო, მოგახსენებ. რაც ეკუთვნის ბანკს, მოიგოს კი ბატონო, მაგრამ ახლა ხო ხვდებით 6 ორჯერ მეტი აქ უკვე საჯარიმო სანქციებით ამოღებული. ანუ არაჯანსაღია ეს ყველაფერი. აი ბატონო, აი რა შესაძლებ. უყურეთ, როდესაც მაგალითად რომელიღაც ბიზნესი და მოგებას ნახულობს, ყველანი ჩვენ ამ ბიზნესს იქნება როცი Apple იქნება თუ Microsoft თუ ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ვაფასებთ ამ ბიზნესს წარმატებულად. ბანკების ბიზნესი სამწუხაროდ წერან თავიდან პირველი ჩემი გამოსვლა მით დავიწყე. ბანკების ბიზნესი სინამდვილეში არ არის სუფთა კერძო ბიზნესი. ფაქტიურად ის ნახევრად სახელმწიფო ორგანოებივით არის. რატო? იმიტომ რომ თვითონ ბანკს ყველა დეტალის შესახებ ინფორმაციის მიცემა ევალება ეროვნული ბანკისთვის. იმისთვის რომ საქართველოსში ბიზნესი, საბანკო ბიზნესი დაიწყოთ, თქვენ გჭირდებათ მაგალითად 12 მილიონი რომ გქონდეთ. იმის უამრავი და უამრავი რეგულაცია. ამიტომ ეს ბაზარი არის ოლიგოპოლიური, არა მონოპოლიური, არამედ ოლიგოპოლიური და ამ ოლიგოპოლიას ფარველობს სახელმწიფო, ანუ სისტემის პრობლემა და არა ბიზნესის. როდესაც სისტემა მფარველობს ბიზნესს და მას აყენებს ოლიგოპოლიურ, ანუ კონკურენტებისგან იცავს, ამ შემთხვევაში მოგება ნამდვილად არ შეიძლება ჩაითვალოს სრულფასოვნად სამართლიანად. რატო? მაგალითად, ელემენტარულად, აი მაგალითად, ორი ადამიანი ვიცი მე, ვინც ამ საბანკო სისტემას ებრძოდა. ერთი კახაბენდუქიძე, რომელმაც აი 2009 წელს ვერ დაარწმუნა წინა ხელისუფლება, რომ შემოგვეღო თავისუფალი სავალუტო რეჟიმი, ანუ უარი გვეთქვა ლარის ერთადერთ საგადახდელო საშუალებად გამოყენებაზე, რაზეც უარი თქვა წინა ხელისუფლებამ. მეორე кейსი მე ვიცი, ზუსტად ანალოგიური ინიციატივა ჩემი პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი ზურა ჯაფარიძის მიერ, რომელზეც უარი თქვა დღევანდელმა ხელისუფლებამ. ანუ ეგრე გამოდის რა. ანუ ესეთი, ანუ ამაში არის თანხმობა. შენ თუ არ გაანებებ საბანკო ბიზნეს თავს, რა თქმა უნდა, მას ყოველთვის ეკნება, ანუ ამ საქმეს ეკნება უსამართლობის განცდა. მადლობა, ბოლოს შეკითხვა უნდა დავსვა და აი 2-2 წუთს გაძლევ თითოეულ სტუმარს ანდრიასგან ვიწყებ. მაღალ საპროცენტო განაკვეთებს შევეხეთ თელგადაცების განმავლობაში და ამასთან დაკავშირებითაც იყო პრეტენზია. მე მინდა თითოეულ თქვენგანის მოსაზრება მოვისმინო, ბატონო ვახტანგო, პრინციპში ამ თემაზე ისაუბრა, რატომ როდის იკლებს საპროცენტო განაკვეთები და ანუ რატომ არ უნდა ვთქვათ რომ მაღალია თუ დაბალია ამ წუთის საპროცენტო განაკვეთი. მე მაინტერესებს თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. შებით, იმიტომ რომ ამაზე მე პირადად მქონია საუბარი ჩემს მეგობრებთანაც, თანამშრომლებთანაც ამ თემაზე და მუდმივად არის ამაზე პრეტენზიები, ეს არის ყოველ დროს თავრობის მხრიდან პრეტენზიები, რომ აი მაღალი, მაგალითად იტალიაში რომ 3%-ია, ანუ ასე ამბობენ ხოლმე, რატომ არ არის ჩვენთან? აი ძალიან ვამარტივებ სიტუაციას და მინდა რომ ტელემაყურებელს უთხრათ გაძლებთ ანდრია 2 წუთს ამისთვის. ზოგადად საპროცენტო განაკვეთების დაწევა და ქვევრი წარმოსვლა ეს დროის ფაქტორი არის და განვითარებასთან თუ მათ შორის საბანკო სექტორში კონკურენციის ზრდასთან და ასე შემდეგ პარალელურად ცხადია საპროცენტო განაკვეთებიც ეტაპობრივად დაიწევს, რისი ტენდენციაც უკვე არის. რაც შეეხება რეგულაციებს და რაც შეეხება ზოგადად ეროვნული ბანკის ფუნქციას, ცხადია ეროვნული ბანკის რეგულაციები არ ნიშნავს იმას, რომ ბაზარზე კონკურენცია არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი არის რეგულირებული და ზოგადად საბანკო სექტორში არის რეგულაციები, რაც ასევე არის მსოფლიოს პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, იმიტომ რომ საბანკო სექტორი არის სპეციფიკური ბიზნესი, რასაც სჭირდება შესაბამისი რეგულაციები. თავისუფალი ბაზარი ამ უშუალოდ საბანკო სექტორში არ მუშაობს და ეს არის დამტკიცებული. რომელი ქვეყანა იცი, სადაც მეოცე საუკუნემდე ყველა საბანკოს დღეს რომელი ქვეყანა იცი? დღეს რომელი ქვეყანა იცი? მეოცე საუკუნემდე ვიღაცა ქვით დარბოდა და ცეცხლი არ ქონდა. მაგაზე არ ელაპარაკები ხა. ხო, აბრა ასმეონები ხა. საერთოდ არასწორობდა სახელმწიფოები და ადამიანები რაღაცნაირად ცხოვრობდნენ. დღეს გეკითხები რომელი ქვეყანა იცი, სადაც არ არის მეთქი რეგულაციები? რეგულაციები არის, მაგრამ ძალიან ბევრი განსხვავებული პოლიტიკაა. მაგალითად, შეგვიძლია თავისუფალი სავალუტო რეჟიმი ქონდეს. არა, არა, აი დეტალებზე შეგვიძლია ჩვენ ვიდაოთ. შეიძლება რაღაცა პოლიტიკა გავაკრიტიკოთ, შევაქოთ, მოვიწონოთ, არ მოვიწონოთ და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ როდესაც იძახით, რომ ეროვნული ბანკი უნდა გაუქმდეს, რომ ასეთი განსხვავებების მომისმენია და არა ადეკვატურობა არის, არ არის ადეკვატურობა. ხო, მაშინ რომელიმე ქვეყანა მითხარი, რომ იმისი მაგალითად სინგაპური, ჰონგკონგი.
خو در سنگاپورشی سنگاپورشی آره آرتسکتی رگولاتیه سابانکو سکتورشی آرتسکتگان آره ایرونولی بانک ایرونولی بانک آره رگولاتیه خواهد داد ایرونولی بانک تاویسی شروع است ایرونولی بانک ایرکی آره خواست خیلی اکنون رگولاتیه رگولاتیه Հատլոբա ոտարսված լավաս է որձուծ դա շեմտեք բատոն վաղթանքս ռոցավուսավուբրով թամ մաղը պրոցենտ ապսեղ հատք են պոլիտիկորը պարտիս ծարումատ գենլի խարդ, թկո են ռա կանմարտել բաս դարաս է ուբնը բիտմա, կրետիտուն արյանովիս ռեյտինգի, չամովետ, հատո չամովետի, տիսին ուելապեր սապկր դեպի են, լարիրու գավուպասուր դա ձլիերի բանքի մագալիտատ Սոսիետի ժեներալիրոց ավիտա սակարտոլոր դատովա, ամաս ուելապերս միշնոլովակ, տոնորի օրգանիզացի է խրիդան բանք է միստույս պուլի ձյուրդեպա, սախյանցի պոս պուլի ձյուրդեպա, համի տոմացարի ես էրտերտի գամուզախիլի, ռոտեսաց առասցորատ միտիս էկոնոմիկորի պոլիտիկա, ես այսանխեպա Սաբանքոս պերոդա շեմով իդնեն, դայինտերեստնեն, ինվեստիցիևի գաղակետոն Սաբանքո օրգանիզացի մեր ես ռոգործ խտեմոդա ծինաց լեպշի, կայիզազոս կոնկուրենցի դա կոնկուրենցիս շեմ դեկ մողթեպա ամսապրոցենտո գանակոյթեպիս ծոդնը թունդաց, այու սավուբրով դիտ կամիք ձել դացոտ ամագրամ, թանամ շոմատարում այ մումդիս ռաղաց SMS սեսխաբի, ռոմելի ծարիս ռաղաց ձալեն մաղալ պրոցենտ չիպքի, մեծ մումդիս մագրամ չիրդեպ, ամագրամ է վիցիս ռա պրոցենտ ասուխիսում գեպլուպած է չեմ ազրիտ վեր լիսավուբրեց, իմ տորը իսինի իղեմ են գադացխոտելուպեց նեպախոպլուպեց, մեորը սակիտխիա ռամդենատ էս մոգալակեևի ամսակութար գադացխոտելուպեց թավադս ծեմ են պատիպս, չեմ մատ միներ աղեբուլի պիրոբիս դարղվեվա շեսածլեպելի է, թու իսինի այսետ պիրոբիս էրդի ադամերի թու դարգոս դա շենգովշի ես թու դայից գտպա անուրած մագալիսատ Միխել Սակաշույմը դա անուսարոր հաղացակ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 ց
გაიცემა. დოლარში ადამიანები რადგან ვერიღებენ, ხო, დაბალ პროცენტს ხსნის ბუნებრივია. ასევე მიკროსაფინანსო, ანუ როგორი სიტუაცია, ეს ხო ბანკებს აწყობდათ, იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შეზღუდვა. ეს ხო კონკურენტების მოცილებაა ბანკებისთვის. შესაბამისად, ფასები იზრდება პოლიტიკის გამო, ანუ სისტემის გამო. რამდენი მიკროსაფინანსო გაქვს? საბანკო სექტორი არის სინამდვილეში მძევალი ეკონომიკური პოლიტიკის და მათზე ჯოხის გადატეხა არის უსამართლო, არასწორი და კონტრპროდუქტიული
პოლიტიკურადაც მათ შორის. მადლობა და ვახტანგ და დავასრულოთ, იმიტომ რომ ძალიან გადავაჭარბეთ. ვახტანგ მეგრელიშვილი, ოთარ სირაძე და ანდრია გვიდიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემის ეს ბლოკი დასრულებულია.